ეს რო კარგა შევანჯღრიო. ეხა რო უცბად მოხსნა, რა მოხდება? ამოვა. ცადოთ გინდა? არა. აი არა. აი, მოდის, მოდის, მოდის. არ მინდაო თანა. როცა ესე ძალიან არის შენჯღრეული, ეგ გაბრაზებულ კაცს გავს თუ დამშვიდებულს? გაბრაზებულს. აი გაბრაზებული ნაპერწკლებს რო ყრის, ხო? და როცა გაბრაზებულია კაცი, ესე ერთიანად უნდა მოაღოს პირი? არა. აბა? ნელ-ნელა. ნელ-ნელა, ხო? ნელ-ნელა თუ მოუშვებს, ნელ-ნელა თუ იტყვის, თან დამშვიდდება დრო რო გავა. ნახე ეხლა რომ მოხსენი, აღარაფერს აღარ შვებ. რო დამშვიდდა, პირი რო გააღო, ცუდი არაფერი არ მოხდა, ხო მართალია?.